ჩვენთან სატელეფონო ზარია, თუ შეიძლება რომ შემოვიყვანოთ, რიგითი მოქალაქეა, რომ ესე ამიხსნეს, რომ რიგითი მოქალაქეა, რომელსაც უნდა თქვენთან გასაუბრება. თუ შეიძლება რომ ზარი შემოუშვათ სტუდიაში, პროდიუსერ. ალო, ვანო? გისმენთ? გამარჯობა, ვანო, როგორ ახარ ვანო? უი, შენ გენაცვა. კარგად. გუბას იყოლია სტუმრად, გუბას როგორ ახარ გუბას? არა მიშავს, ჩემო კარგო. აა, კარგად ხარ, ისე გუბას ერთი თხონა მაქვს, ცოტა მოშორდი ოპოზიცია ხმა მეორდება შენი. გისმენთ. როგორ ხარ გუბას, როგორ ხარ? არა მიშავს, ვარ კორონას ხელში, როგორ ვიქნებ და შენ ხელში. კარგია, კარგი, მიყურე ტიკტოკებზე? კი, როგორ არ? ხო. ისე მაგარი იყო. ორი ამბავი მაქვს შენთვის გუბას. ერთი კარგი და მეორე გადასარევი, რომელიც დავიწყო? ნუ ავი, კარგით დაიწყო. კარგით. კარგი ის არის რომ რაჭაში ჰესს ავაშენებ. და გადასარევი? გადასარევი რაღა? კაცო, რაჭაში ჰესს ავაშენებ თქო და გადაერიეთ ახლა. აა, როგორი იუმორია გუბას, აბა ხო დავიწყე ხო? მაგარი. არა ჩახვეწილი. მაგარი. ხო, ახლა რა მაინტერესებს გუბას? რატო ადეხე ესეთი ამბავი შენ რაჭაზე? რაჭაზე? რატო ადეხე ესეთი ამბავი? თვითონ ვერ ხვდები რომ რაჭაში ამდენი მთები ძალიან გადატვირთულია ეს რაჭა. ისეთი ხედები იკარგება რომ რა ვიცი, არ ვიცი. ახლა უბრალოება და სისადავია მოდაში გუბას. კი. და კორონას მერე განსაკუთრებით ეგრე იქნება. კი, ეგრეა, მაგიტო ავაფეთქე საყდრიცი ქვემო ქართლის ხედებს აბუჭებდა თორე. ისე რა ინტერესი მქონდა მე? არაფერი. კი, არა, ინტერესი არა გაქვს, მარტო ქველმოქმედება რაზეა საუბარი. ამიტო ჩემო გუბას ისტორიკოსი კაცი ხარ შენ და ნუ მედავები. მაგას ჯობია ისტორიულ შეკითხვაზე მიპასუხო. ხო. მე რომ მეურჩები და არ დაკითხობ რაჭას რომ იცახი? სად იყავი მაშინ თემურ ლენგი რომ რაჭაში შემოესწე შენ საყვარელ საქართველოს? შაჰაბასი რომ აწიოკებდა სად იყავი მაშინ? სად იყავი გეკითხები? მაგრამ სად იქნებოდი? ალბათ ოკუპაციასთან იჯექი მაშინაც და რაღაცეებზე საუბრობდით იქ თქვენთვის. ბატონ ბიძინა ისა თემურ ლენგი კი, მაგრამ შაჰაბასი რაჭაში არ ყოფილა. არა. დააზუსტე. ვორსკი შეეკითხე გეტყვის. აჰა, გასაგებია, კარგი. ერთი თხოვნა მაქვს შენთან გუბას. ხო. გისმენთ. შენ საყვარელ ამერიკელებს გადაეცი რომ ჩვენ პოლიტპატიმრები არ გვყავს. ხოლო პოლიტპატიმრებს გადაეცი რომ ამერიკელები არ გვყავს. იქნება დაკარგონ ერთმანეთის იმედი და დატყდარდნენ ორივე. ორივე დატყდარდნენ. იქნება. ერთი ეს მითხარი, მიშა სააკაშვილის დანიშვნაზე უკრაინაში რას ფიქრობთ მაგას? ო, ეგ არ გამახსენო ანუ. ეგ ამბავი რო გავიგე მობილური გამივარდა ფეხიდან. ფეხიდან თუ ხელიდან კაცო? არა, ანუ ტიკტოკს ვიღებ რაღაცას ახალი ტიკტოკი იყო ტელეფონი და გამივარდა ეგრევე. საოცარი ტიკტოკია, ხელები არ გჭირდება საერთოდ. ხელები არ გჭირდება, კი ბატონო. ასე რომ ჩემო გუბას ახლა ბევრს აღარ ვილაპარაკებ. გადმოდი ჩემთან გუბას. გამოსადეგი კაცი ხარ, მაინც არჩევნები მოდის ახლა. რა ვიცი, გადმოდი არ ინანებ დამიჯერე. გზაში ვარ, გზაში. მოდივარ. გადმოდი გეუბნები კაცო, არ ინანებ. რატო გეუბნები იცი? მოვდივარ, მაგრამ ნელა მოვდივარ, რაჭველი ვარ. ხო არა, რატო გეუბნები თუ იცი ახლა? სრულიად შემთხვევით 1 მილიარდი ზედმეტი ფული ჩამივარდა. სრულიად შემთხვევით, არ ვიცი საიდან როგორ, არ ვიცი რა საშუალება, მაგრამ ჩამივარდა, არის საშუალება და გადმოდი მაინც. კარგია, ცოტა მოუჩქარებ ფეხს. აბა შენ იცი ხო, რა ვიცი ახლა შემოგთავაზე მე და. კი ბატონო. მაგრად იყავით, მაგრად, ყოჩაღად ჯანმრთელად. ჯერ არ გათიშო, მელაპარაკეთ რა გეხვეწები, მელაპარაკეთ. კარგად იყავით, რო გავიდ. გაუგიშდი ამ კარანტინში ჭორველაში ვარ გამოკეტილი, მელაპარაკეთ ცოტა კაცო. რა გელაპარაკოთ კაცო, გათიშეთ ხო. რა ვიცი ეს მაინტერესებს, ანუ არ გათიშო ჯერ. ისე თბილისში მშვიდობის ხიდი კიდია? კი, კიდე არის. დოქები ხო რა უყიე დოქები ჯერ? დოქების დგას ისევ. ხო, ძალიან კარგია ძალიან. მოიცა არ გაბითიშო ანუ ჯერ რა. გავთიშოთ. არ გათიშო არა ერთი ტიკტოკი ვიმღეროთ, გეხვეწებით რა. რა ტიკტოკი ვიმღერო კაცო რა ისე რა. ერთი ვიმღეროთ ერთი. ჰო ნა ნა ნა. არა რა. ჰო ნა ნა ჰო ნა ნა ჰო ნა ნა ჰო ნა ნა. არ გაბითიშო გეხვეწები კაცო. კარგით, მადლობა. რიგით გათიშო იცი კაცო, რიგით გათი. დახვამდი დიდი მადლობა. ბიძინა იყო ჩართვაზე ხო რა უყოთ. კი, უბრალო მოქალაქე იყო.